Manușa Xujiani Atizelia sa conditro businessia chartului. Tavidan baby's recepti taiz osakmianova, de ahlci helebs Badenburi, Shakarlama de Guliani Kadaga Asinja. Satshobi autopareshi muatro, șemdeki tandet în gapartovda. Moguiane bitnam trops nahevar fabrica de bidaamada. Ahlapi cropsrum producția, xelur magazie pșestavazos. Store de amitom tire de sașuolo business-is canvitare bistuis camuțha de bulsa grandă concursi monetile obagadeți cuita de sa informație șehodras da estro. Ca part ovdit sa conditros garda, kideva kideb nahevar fabrica de bis. Da, guinda am nahevar fabrica de bis, gatana xelși, nu magazie pși. Asta e tot, da, ce credeva, sa rinule, șoc mațivari. Mancana sa rinule, da, e mai interesant, tu am programit, tu ce-i zile barom, ce-i zinot, da, cu progav partov de. Mania sunt scausat, futmet, mai se ahlți ca și gamartul și hodras, urmut de atam de mezar medaestro. S-a grand o concursi, cu emu cartel sa de sam scăgeau hăci, evro ca și ris finanțorim hardăgerit, fixip eris mier forțiel de ba regionalul partnior organizației pentru tanem șomlobit. Concursul monet ileoba, ahal cihis, ahal kalakisa da ninot mindis mezarme epshe uțliat. Aghnișnuli proiecti, esadageba, ჩვენს მოთხოვნებს, ჩვენს ბიზნესში ამ წუთში, გვინდა რომ ჰასპის სტანდარტის შესაბამისად საამქრო საწარმო პროცესი მოვიყვანოთ და გავამარტიოთ ისე რომ ბევრი შრომა აღარ დაგვჭირდეს და ჩვენ ფიქრობთ რომ შევიტანთ განაცხადს და ვისარგებლებთ ამ საგრანტო კონკურსის პირობებით. Მეფუტკრეობის კოოპერატივი ვართ, გავიგეთ Facebook-იდან, გვაქვს პირველადი წარმოებაც და გადამამუშავებელი სამხრობს და სამხრობსთვის დანადგენს შეძნას ფიქრობთ და ფიქრობ რომ ვისარგებლებთ ამ კონკურსით და ამ საგრანტო შესაძლებლობით. Ოჯახური ბიზნესი გვაქვს და ამასთან დაკავშირებით საგრანტო კონკურსებია და მოვედი, ესრები, მივიღო ინფორმაცია და შემდეგ მონაწილეობა მივიღო. ძირითადად რეალიზება გვიჭირს აი იმ თაფს ვაწარმოებთ დიდი რაოდენობით და საქართველოს მასშტაბით კი გვაქვს რეალიზება, მაგრამ გვინდა ევროპულ ბაზარზე გავიტანოთ ეს თაფლი და ამასთან დაკავშირებით ვიღებთ ინფორმაციას და მე ალბათ მივიღებთ მონაწილეობას გრანტში. Am შესაბამისად მოვიგოთ და ვეცდებით რომ გავიტანოთ ჩვენი ნაწარმი ევრო ბაზარზე. Პროექტის მიზანია გაიზარდოს ბიზნესში ქალების ჩართულობა, გაუმჯობესდეს ინტეგრირებული ბიზნეს გარემო და დაეხმაროს ადგილობრივ მეწარმეებს, რათა საკუთარი პროდუქცია ევროკავშირის ბაზრის მოთხოვნებს შეუსაბამონ. Კონკურსის ფარგლებში ქვემო ქართლისა და სამცხე-ჯავახეთის 6 მუნიციპალიტეტში სულ 50 ბიზნეს იდეა დაფინანსდება. Concursi მიმდინარეობს ახლა 5 ივნისის ჩათვლით ხდება ბიზნეს იდეების მიღება, რომლის შემდგომაც უკვე გადაირჩევა საუკეთესო ბიზნეს იდეების ავტორები გადავლენ შემდგომ ეტაპზე, რომელიც მოიცავს ტრენინგის ეტაპს, ტრენინგის შემდგომ უკვე უნდა წარმოადგინონ სრული ბიზნეს გეგმა, რომლის შემდგომაც შეირჩევა ბიზნესები და დაფინანსება. Განაცხადების წარმოადგენა შესაძლებელია ქართულ, სომხურ და აზერბაიჯანულ ენაზე, ანუ რომელ ეთნიკურ უმცირესობებთანაც მუშაობთ ამ შემთხვევაში. Შეზღუდვა ბიზნესების მიმართულებით არ აქვს, მთავარია რომ ამ პრიორიტეტებში ჩდებოდეს და ის კრიტერიუმები და რაც ჩვენთვის მნიშვნელოვანია და შესაბამისად იმ აკრძალვებში არ მოხვდეს, რაც არის პროექტიდან გამომდინარე. Დაფინანსების ოდენობა 2000-დან 60000 ევრომდე მერყეობს. გამარჯვებულებს საშუალება მიეცემათ ევროკავშირთან ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცესთან დაკავშირებული ადგილობრივი და საექსპორტო ბაზრის შესაძლებლობების შესახებ ინფორმაცია მიიღონ და ექსპორტიული კონსულტაციით ისარგებლონ. Ფიქრობ არსებული ბიზნესებისთვის ეს არის კარგი საშუალება, რომ გადაიარაღო საკუთარი წარმოება თუ კომპანია და უკვე სტანდარტები მიიყვანონ იმ დონემდე, რომ დაკმაყოფილდეს ევროკავშირის სტანდარტები. ამიტომ ფიქრობ ეს საგრანტო პროექტი კარგი შესაძლებლობაა იმ კომპანიებისთვის და მეწარმეებისთვისაც აქვს ამის რაღაცა ბაზა და საჭიროებს რაღაც განვითარებას. ამიტომ ფიქრობ მოუწოდებ ყველას, რომ გამოიყენოს ეს შესაძლებლობა, რასაც ევროკავშირი ქართულ მეწარმეებს სთავაზობს. Საინფორმაციო შეხვედრები 16 მაის ახალქალაქსა და ნინოწმინდაში ადგილობრივ მეწარმეებთან გაგრძელდება. Ვიდრე ჯავახეთის ადგილობრივი ბიზნესის წარმომადგენლები ევროკავშირის მიერ მხარდაჭერილი პროექტის პირობებს გაეცნობიან, მანამდე მანია სუჯიანი მთავარ მიზანს ახმოვანებს. Realizația guac adgilze. Ai imit o minda, e clar, granti avihot rame tanharum, mancane ševici notan, uprochi de meti danat gare birom, gavit anot bazarze, gavitet bazarze, ai e gari ceveni, ziritati e clar, mizani.